დაიწყო, რაც უნდა არ ეგო 20 დღევანდელ დღეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს, ასევე ნინოობას გელოცავთ ყველას დაცვი ჩვენთან და ძალიან საინტერესო გადაცემა გელოდება დღეს. ძალიან ხალხმრავალი იქნება დღევანდელი ჩვენი შუა დღე, ძალიან ბევრი ბავშვი გვაყოლება, ასე რომ შეგიძლიათ ადევნოთ თვალი და ნახოთ როგორ ატარებენ ისინი დროს. შუა დღე მშვიდობისა, მესალმები ჩვენი შუა დღის მაყურებელს, პირველ რიგში მარტას მილოცვებს შევერთები, ყველა ბავშვს გილოცავთ დღევანდელ დღეს. 1950 წლიდან აღინიშნება ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე საინტერესო ღონისძიებებით, ასევე ნინოობა. მინდა ყველა ნინოს მოგილოცოთ განსაკუთრებით ეს დღე, რაც შეეხება ჩვენს გადაცემას და პირველ ბლოგს, დიდი მხევლობა და აურზაური იქნება დღეს ჩვენ სტუდიაში გამომდინარე იქიდან, რომ გადაცემის სამი ბლოკი დაეთმობა პატარებს. შუა დღე მშვიდობისა, მოგესალმებით, მე მინდა მაყურებელს გავაცნო არაჩვეულებრივი გოგოები: ნათია, ანანო, ელენე, ლიზი და ნინი. მოგესალმებით. გილოცავთ დღევანდელ დღეს ბავშვებო. მოდით დავიწყოთ საუბარი, როგორ აღნიშნავთ 1 ივნისს, რას აკეთებთ, ვისთან ერთად ატარებთ ამ დღეს და როგორ ერთობით? მოდი ნათია, შენგან დავიწყოთ. ასე ეთერს გაიყვანე ესეთი მხიარულები, იმდენი ლაპარაკეს, უბრალოდ რომ შეიძლება დაღლილები იყვნენ ზოგადად. ვიფოთ კარგად ვერაგო წყალაპარაკ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც ვისაუბრებ. ნინი, მე მგონი მოწყენილი ხარ, ხო ცოტა? თუ არ არის ნინი მოწყენილი? არა, ეს ნინი მოწყენილი. კარგი, აბა მოდი დავიწყოთ შენით, როგორ ატარებთ დღევანდელ დღეს და მოგხსნით. დაჯექის. მე ძალიან მიხარია, რომ არის ეს ნინოობა და ბავშვთა დაცვის დღე. როგორ ერთობი ხოლმე, ანუ დღეს რას აკეთებდი? პირველი რომ გაჩნდა ტელევიზიაში მოხვედი, იმიტომ რომ გადაღება გქონდა, ხო? და პირდაპირ თეში ვართ ეხა. თუ გაქვთ აგებული, აი მე რას გაკეთე? ამის შემდეგ უნდა წავიდეთ მე და ჩემი ბიძაშვილი პარკში. და უნდა ითამაშოთ და ისეინოთ და იკატაოთ სხვადასხვა აკრაქციონებს. ტელევიზია შემთხვევით სხვა არის, ძალიან დიდი ხანია რა ჩვენთან ხარ. დედიკომ რო გითხრა რომ ჩვენ გადაცემაში უნდა მოსულიყავი, გაიხარდა თუ არა? დიახ. იმიტომ რომ გიყვარს ხო ეკრანზე ყოფნა. თან არც ნერვიულობ, არც ხელავ ჩვენი სხვასტუმრებისგან განსხვავებით. აბა სხვები თუ ხელავენ, მოკლედ ელენიკო. შენ გითხარი თუ ხელავ? არა. ლიზისაც მე მგონი არ აქვს კამერის შიში, ხო? არა. ნინი, მოგწონს ჩვენთან ყოფნა? მოსწონს ნინი ჩვენთან ყოფნა. მოკლედ, მოგუყანეთია, ხო როგორ აპირებს დღევანდელი დღეს გატარებას, ის აპირებს რომ წავიდეს და ატრაქციონებით გაერთოს. მე მგონი შენ ცოტა დიდი ხარ ატრაქციონებისთვის, ხო? თუ ეს ამდი კონტროლს ერთად და ძალიან არის ამ დროს ელენიკო დიდი. როგორ აპირებს ელენიკო დღევანდელი დღეს გატარებას? ნუ, ტრადიციულად მიგიოდი პარკში და სეინომთი, მაგრამ ახლა რა იქნება, არ ვიცი. და დარწმუნებული არ ვარ საწავე. მაგრამ ფიქრობ, რომ ეს ერთი, ხო? ანა, ნუ შენ როგორ უნდა გაატარო დღევანდელი დღე? სად უნდა წახვიდე? პარკში უნდა წახვიდე შენს და ატრაქციონებზე უნდა გაერთო. ერთად მიდიხარ, ხო? ყველაზე მეტად რომელი ატრაქციონი მოგწონთ? დაზე ერთობით ხოლმე ყველაზე. ისმაკესმარი. არა, არ გაშენია ციმაკეს. არა. ოი, ესეთი გულ მაგარი გაგვარ მომყალიეს მორა და აკეთოთი. აბა ლიზიკა როგორ ერთობა? არ დაგეგმო შეიძლება. გააკეთოს ბავშვი. ჯერ არ იცი როგორ აფირებს დღევანდელი დღის გატარებას, ხო? არა. დედი კოსტუმი ყვები გადაღებაზე. დღეს კი. დღეს კი და ხშირადაც ხარ გადაღებებზე, ხო? აი საინტერესო ამბებს, ისტორიებს ხარ მოგუყვები, იმიტომ რომ შე კარგად იცნობ ჩვენში და სამზარეულოს. მოგწონს ხო ტელევიზიაში ყოფნა? ნინიკო მაინც მგონია რომ მოწყენილია. ნინი მოწყენილი ხარ, ხო? მოდი შენ მოგუყევი, როგორ დღეს რა გაგიხარდება ყველაზე მეტად, რომელი ატრაქციონი მოგწონს? არის რომელიმე პარკში ისეთი, რომელიც მოგწონს და კარგად ერთობი? ნინი გაგასახულა ჩვენზე არ გვეაპარაკებ. აი, მილოცვები, მილოცვები თუ მიიღე ნინი, შენ მაგათ მოგილოცავდნენ ალბათ დღევანდელ დღეს, რადგან ბავშვთა და საერთაშორისო დღე, ასევე ნინოობა. მიიღე უკვე მილოცვები, მოგილოცე დღევანდელი დღე. ესე იგი, ბავშვობა, თქვენ გაიზარდეთ ფაქტობრივად ტელევიზორში, იმიტომ რომ ბავშვობიდან სულ აქ ხართ, ნათია შენ განსაკუთრებით, იმიტომ აჯერ ელენე.
წერილენ ბავშვობიდან აქა შემდეგ იყანათი და შემდეგ რა თქონდა რიეზის მოგვეჩვია ბოლოს და ბოლოს. რა გახსოვთ ყველაზე მეტად, ანუ რა მოგწონთ ყველაზე მეტად ჩვენთან? და ყველაზე მეტად რომელი თანამშრომელი მოგწონთ? ეს მაინტერესებს და სულ რომ მეკითხა. მიჟუკა. ნათიას მოსწონს ჟუკა. ე ლიზი, შენც კიდე და ჟუკაზე ორად სიტყვა რო გეთქომ გონი. აღარ. აღარ დიდა. აა და მაშინ ყველაზე კარგად ვისთან ერთობით, ვისთან მეგობრობთ ტელევიზიაში? თითქოს ყველასთან. ყველასთან მეგობრობ, ლიზიშე? ყველასთან. არ არის ისეთი განსაკუთრებული, ვისთანაც ერთობით ხომ, და უფრო მეტად? ზურა. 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 ნახე? ჟუკა. აა. შენი ფავორიტია ჟუკა, ხო? აა, ყოველ მხრივ. აბა რა საკეთებს, როგორ ერთობით გითხარი? და საკეთებს ხოლმე აქ რომ მოდიხარ, დედიკოებს დააყვებით, ზოგს მამიკოებს დააყვებით, საქმეებზე, გადაღებებზე, თუ სამონტაჟოზე, თუ ყველაზე მეტად რომელი რა მოგწონთ? ანუ მეტია. ეთერს გარეთო დევიცია იყო ეგ არის ხომ გონი მიზოფიცია? რა მინდა მეორე კამერა იყოს უბრალოდ მეორე ოპერატორი და დევიცია დაგვანახოს პირდაპირ ეს საინტერესო იქნებოდა. ჩვენ პროდიუსერსაც შეუძლია იგივე გააკეთოს ეგ კონსულტაცი. კარგი, როგორ ერთობით ტელევიზიაში რასაკეთებთ რომ მოდიხართ? მოსაწყენი ხარ არის თქვენთვის? ახლა ნახო პირიქით მოგწონთ? სამატაზეში შევდივარ და ფურთლებს მაძლევ და ხატავ. ხატავ. მე თითქმის ყოველთვის მეწევს ყოველდღე აკყოფნა 3-4 საათით და უმეტეს დროს ვატარებ კომპიუტერთან, როგორც სამონტაჟოში, ასევე სხვა ოთახებშიც. და ძალიან ლამაზი თანამშრომელი შურები ყავს, ახლა როგორც ძალიან მომწონს, შეიძლება ეს ის მომავალი თაობა იყოს, რომელსაც თქვენ შემდეგ ტელეეკრანზე ხედავდეთ. რა პროფესიები გაქვს გადაწყვეტილი? ანუ თუ გაქვთ ჯერ ესეთი რაიმე გადაწყვეტილება, მეუბნები ძალიან ბევრია, მაგრამ რა მოგწონთ? მე მუსიკას მასწავლებელი. აბა შეიძლება. შეიძლება გამო. ბანკის მენეჯერი. ბანკის მენეჯერი. აა ძალიან მაგარი პროფესია. ელენე შეშოპოლოგი. როგორ? ანთროპოლოგი. ой, შეიძლება მოგწონდეს. ფიზიკა. მამა დაგქონდეს ჩემი ბიზნესი. აა, ბიზნესი და iPhone-ს თუ იყო და iPhone-ს. ნინი, შარაკი და გამოვიდე. თუ ჯერ არ მოგიფიქრებია ცონს ყველაზე მეტად. არ მოგიფიქრებია ჯერ ნინი რა მოგწონს? კარგი, არა უშავს. შემდეგ მოიფიქრებს ალბათ. ან მოფიქრებული აქვს და ჩვენ უბრალოდ მოწყენილია ნინი და არ გასაუბრება. ლიზიკო, რა ბიზნესი კი არა გქონდეს? ან რა მოგწონს ყველაზე მეტად საძრო საქმეანობა? რესტორანი და რა გქონდეს? რესტორანი. აა, ხო, დაგვეთერე ხოლმე ფრენს ხოლმე გიწევან. აა, ესე იგი, მე მაინტერესებს მაინც რატომ გინდოდეს მუსიკის მასწავლებლობა? ძალიან მიყვარს მუსიკა. რა სულ ახლა შევედი, ახლა ხან შევედი და მეტყობა კარგი მასწავლებელი ხავს, ხო? აჰა. უნდა დაკრასაო სიმღერა ასაო თუ ჩემ მუსიკას გასწავლის. აჰა. და შემდეგ შენ გინდა რომ ასწავლოს ხო? შენ რატო გადაწყვეტე რომ ესეთ ბანკის მენეჯერი იყო? ანგარიში იყავს. ანგარიში იყავს. აა, ჩაოლებია. ესე იგი მე მაინტერესებს თქვენი სურვილები. რაიცით რა ხდება, მიხედავთ იმის რა ახალი წელი არ არის და თორის ბაბა ვერ ეგისრულებს, მაგრამ ძალიან მეორე კეთილი ადამიანები არსებობენ და სურვილებს დასრულებენ. მაინტერესებს თქვენი სურვილები რა არის? ერთი უბრალოდ დღე მოგვიყევით თქვენი, სადაც იქნებოდით აბსოლუტურად ესე ყოფილი. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, თქვენი დღეა, ბავშთა დაცვის დღე, მშობლები გიყურებენ ახლა ეკრანებიდან და მოკლედ შეგიძლიათ თამამად ისაუბროთ თქვენ სურვილებზე, რა გინდათ რომ გიყიდონ მშობლებს, ან რა სინატრები დღეს მე ძალიან მინდა წიგნები. აა, აი, რომელი წიგნი გინდა ხო? არა გაქვს არჩევანი გაკეთებული რომელიმეზე? იაკობ გოგებაშვილის მოსხრობები. აჰა. კარგი, დედიკო გაითვალისწინებს ალბათ. ანანო, შენ ასე სურვილი დღეისთვის საჩუქრად. შენ წიგნი გინდა? რომელი წიგნი? გიყვარს კითხვა? კი. ლიზიკო, ლიზიკო. აა, ახლა არა, მაგრამ
მაგალითად შეიძლება დიდი სიამოვნებით ვიმოგზაურებთ ევროპაში. ა დანარჩენი პოლისტორული ასრულებული აქვს. მე პარიში უნდა ჩავაბარო. პარიში. აა შენსა? მე პარიში. ესე იგი მე მგონი ეს გადაცემა უნდა ჩავიწეროთ ჩვენ უბრალოდ ჩაიწერეთ და შენ უნდა გვიამაყებ თალბა. აკი, ან მონდაში. ან ლონდონში, პარიში, შენ ერთ გადაწყვეტილებ. ლონდონში. ან ლონდონის კეცადინება შენ. ან ამერიკაში. ან ამერიკაში ხოჭა ხოჭო. საქართველოს გარდა ესე ყველგან. აა ენი პარაშა მოდით სადგინე კონკრეტულად მოგზაურობა. საფრანგეთში და ამერიკაში. ლიზი, შენ გიყვარს მოგზაურობა, გინდათ აღარგარეთ წასვლა? ხო არა. კი. შენ სადი სურვილი წასვლა? პარიში. შენი სურვილი რა არის? დაანძმა. დაანძმა უნდა ბავშვს, ხათუნა უსმენს ალბათ, ხო? დაანძმა ყველაზე მარტივი და ესეთი საყვარელი სურვილი აქვს, რომელიც შეიძლება რომ აუსრულოს ახლა მშობლებმა. ნინიკო, შენ რა გინდა ყველაზე მეტად? არ გეტყვის ნინიკო რა უნდა, ხო? საქართველოს ილექს. კი ბატონო. მიცა ხართულებ ხოის თავი ბრწყინავა თასფერებად. ზეცა ორბის ბრთანაკრავი მაღლიდან გეფერება. ჩაქხვევია სათაფლია დაცვალული გედივით. მკერდზე მტრადად ნაქმენია ხვამის თეთრი მერდი. ბრავო. კარგია? მაბაგის მენტანანო. თუ გინდა იჯექი, თუ გინდა ადექი, ფეხზე არ გიშვებს მე მგონი შენ. იჯექი ისე მოყევი, არ არის პრობლემა. ეს წიგნი ერის ბურჯია, ხარობენ მამა პაპანი, ხარმაც კომეჩი ჩამდენენ, ერის მეფიჭო ჭაპანი, მოფრნე შავი მერცხალი, ჩიკ-ჩიკ, მოღერები და ინგშოკოდ ბუდეში, ჩაფნა ის ღერები. ძალიან კარგი. ესე იგი მე ვეცრა ნინიკო მითის ლექსი. პატარა ლექსი. რომელიც ნინიკო მითის. და მოგოყვება ხო? კარგი მოგვიხარო. თუ კიდე ფიქსე, თუ კიდე იჯექი. როგორც კარგად იცნობ თავს. მაგრამ ყველაზე ერთელია ის მეცალ ერთი ციდა დედა ენის ფურთლები და პირველად რომა მოგძახა და კლავან ბოფე მეცხლებო ბევრი სხვა რომ გაგინახავთ სატყობილღად რა გინახავთ დედა ჩემი არდინა. მისთვის თავიდან რომ ლექსი უნდა მოგვეყოლა და კითხვებით არ დაგვეტყვი. ხო, მოდი კიდე მოიფიქრე ლექსი და მოგუყვები, ხო კიდე. გადაცემის დასრულებამდე. ლიზი, შენ მოგყვები რამის? ლიზის არ. სკოლაში კარგად სწავლობთ, ხო, გოგო? ყველა ყველაზე მეტად მომსაგანი მოგწონთ. მათემატიკა. მის მათემატიკა. ქართული. მათემატიკა. აა, ლიზი, შენ რომელს აკეთებ? ინგლისური უყვარს ძალიან კარგი. და სკოლის გარეთ რას აკეთებ? სკოლის დასრულების შემდეგ როგორ ერთობით თუ დადიხარ ცეკვაზე, სიმღერაზე და ასე შემდეგ. სიმღერაზე და მუსიკაზე დავდივარ. და რამე ხა ხატო კითხავში შეგეყვანა. აჰა. სამომავლოდ ხატო კითხავში უნდა იარო. ანუ შე. მე ცეკვაზე დავდი, მაგრამ გამომივიდი. აჰა. ცეკვაში დავდივარ და სკოლის მერე ვიდა ყოველთვის ცეკვაში. იქიდან დაღლილი მოვდივარ და სახლში ვისვენებ. მე ცეკვაში სპორები მაქვს. როდის გაქვს სპორები? ახლა. უკვე. უკვე ამზადების სპორების. აბა რომელი ცეკვები იცი და რომელი ცეკვა მოგწონს ყველაზე მეტად? ქართული, ოსური. ან დემონებიანი ბავშვი რომ მოგწონს ოსური. ეს ორი ცეკვა მოგწონს? ქართული. ო სორი არ მომწონს. მე სორი მომწონს. აა, მოდი, ლიზიდან თქვენ თუ დადიხართ ცეკვაში, სიმღერაში. ეს კოლის შემდეგ. ნინიშე? სადაც ცეკვაში ხო? და მოწონს ცეკვა. რომელიც ცეკვა მომწონს? ქართული. ო სორი, ნათიასავით თუ?
რამდენი ნინის უბრალოდ ცეკვა უყვარს? მოსული მოგწონს შენ ცეკვა ისეთია, თავიდან გიყვარდეს მოძრაობა და რომელ ცეკვას ცეკვა არა აქვს არსებითი მნიშვნელობა. ადგილურად ქონდეს, ეხა გუგის შემონებით ცეკვა განათია, ხო? შეგიძლიათ კიდევ ერთი ლექსი მოიფიქროთ, რომელს მომიყვებით? თუ აღარ მინდა. კარგი, დაფიქრდეთ მოკლედ მანამდე სანამ ლექსს მომიყვებით. მანამდე კი ვისაუბროთ როგორ ატარებთ. ზოგადად ერთი დღე თქვენი როგორია? რო გაიგვიდეთ და რა ასაკეთებთ? პირველად მეცადინეობ, ციგნის კითხულა. შემდეგ მათემატიკა. დილას ხდება ციგნის კითხვა და მეცადინეობა, რომელსაც იყურებთ. შვილიანვარე. აა, ძალიან ადრე იწყება შენი დილა. შემდეგ მე სკოლა, ხო? გაგძელა რომ და კუთხეობა. დაჭექი და ისე მოკლა. აკეთე მეცადინეობა. მომდეს არ დადეგებია. აა, უკვე არ დადეგები გაქვს, ხო? სწავლა ხوار გეზარება. არა, ძალიან კიყვარს. და მე თამაშო. ჯერ მოილო სამეცადინოს სასწავლო. აჰა. და ინგლისურში რამდენიმე სიტყვა ვამატებთ. აა, ყოჭი ახლა ჭკენია. აბა ანუ როგორ ატარებს ერთ დღეს? მე მეცადინეობ. დილიდა. მე ხა მე ნათია მიცეს. ნათია პოლასტა. ხა მე ნათია მომჩიტა თამაშო. აა, რა საინტერესოა? ყველაზე მეტად რომელი თამაში გიყვართ, რას თამაშობთ ერთად? კონკრეტული და ეს ან ყავთა მაზენოს თამაშობთ. თოჯინებით თამაშობთ. ხო, ეს არის როგორ ქვია, ნაჭესტასაცელები და კიდე რაღაც ეს არის, ის როარეს. საერთოდ გასაფერი მაზე კიდე და თამაშობთ. აჰა. მოცა თამაშობა. ელენიკა, როგორ და ჩემი დღე იწება, მიცადინეობდით, შემდეგ მოვდივარ აქ, ან გერმანულზე. შემდეგ მოვდივარ სკოლაში, იქიდან ცეკვაში, შემდეგ სახლში და ვცდილობ რომ გავერთო, გავიდე ეზოში, ძაღლი გავასერნო და ველოსიპედით ვისეირნო. მე ყველაზე მეტად ელენის ცხოვრებიდან ის მომწონს, რომ ორი წელს წინ იყავი ხო დიეტაზე. ყველაზე მეტად მომწონს ეს ბავშვი იყო დიეტაზე. მეტი მოტივაცია რა უნდა სჭირდებოდეს ახალგაზრდა. აა, ბალიცი როგორ ატარებს თქვენ? ჩემ პირველ დღე იწყება დილიდანაა კომპიუტერზე ჩდები. აჰა. დიდხანს ატარებ კომპიუტერთან, თუ არა? ნუ საკმაოდ დიდხანს. რას ეკეთებ ხოლმე აი კომპიუტერთან ხდები? ეს ამულტიმებს უყურებ და თამაშობ. თამაშობ. თქვენ თამაშობ ხოლმე თუ სოციალურ ქსელებში არ ხართ ჯერ ჩართული იმედია? კი. გაქვთ სოციალური ქსელები? რომ Facebook-ს იყენებთ ხოლმე? კი. მე უკვე ადნა კლასიკა მიცხარ. აი, ნინი სუყარს კომპიუტერზე მისტომა? არ გიყვარს ხო? აჩა, აღარ უყვარს. ტელევიზორის ყურება თუ გიყვარს მულტფილმების? რომელი მულტფილმი გიყვარს ყველაზე? არის განსაკუთრებული მულტფილმი, რომელიც გიყვარს ნინი? არა, მე მაშა გამედვედი მომწონს ხოთა შეიძლება. მე რა გულწემ? მე ფიფკია. მე კიდე ცხარიშონი. შენ რომელი ლიზი? მე მასთან მეტად და დედასაც. დედასაც უყურებთ ხოლმე. დედას რომ მოსწონდეს არ შემე ცხარიშონი მომწონს კიდე ძალიან. აა, კარგი მუთხრმია თუ არა გქონდა ნანახი აუცილებლად ნახეთ. მეც მიყვარს ხოლმე ფოტოშოპის მუთხრმების ყურება, ყოველდღე უყურებ თავისუფალ დროს. განსაკუთრებით ისეთ საყვარელი მუთხრმები. საყვარელი გმირი თუ ყავთ მუთხრმის რომელიც ყველაზე მეტად მომწონს? მე რაკუნცელი. მეტად ზრდით მაგრამ ცენტრ ფამ კიდე რა ყავთ? მე ჩემ მაგთან პარფიუმი. ლიზი, შენ აღარ ახარ საყვარელი გმირი, რატომღაც ყოველთვის ისეთი მგონია რომ ლიზი ყველაზე დიდია და ყველა პატარაა უბრალოდ. ლიზი არა. ჩემი საყვარელი მუთხრმის გმირი არის მაშა. მაშა. მე რატომ მოგწონს? შეგიძლია რომ გითხრა? ო საყარელია. და გაქვს ცოგლოტია, ხო? ცოტა ეშმაკი ოხერია. აჰა. აბა კითხვა თუ გიყვართ და ზღაპრებს თუ კითხულობთ? კი. აბა რომელი ზღაპარი გიყვარს? ისე კონკრეტულად არის, მაგრამ ისე ბევრი მოგწონს. ბაში სათვალე. აჰა. იაკობ ბაშის მოთხრობა. მეტი თანკო.
მე კარლსონი და პეპე კნელწინდა. ესე იგი, ძალიან საინტერესო ცხოვრება ცხოვრობენ უკვე ჩვენი ბავშვები. კარგი იქნებოდა თუ დავასწრებთ თქვენ მოყვებოდით, მაგრამ მგონი რომ არ მოგყვებით. აა და გადაწყვეტეთ რომ ლიზ და ელენე არ მიყვებოდეთ, არ ვიცი, ნინი, კიდე ხო არ მომიყვები ლექს? მეტი არ გინდა ხო? კარგი. აა მოდით, უნდა დავუშვებოთ ჩვენს ბავშვებს ალბათ, მაგრამ წინ გვალდება სიუჟეტი და ბიჭების დისკრიმინაცია არ არის უბრალოდ ესე მოხდა. აა რომ ძალიან ბევრმა გოგომ მოიყარა თავი, კიდევ ერთხელ გელოცავთ ნინოებას, ნინი შენ განსაკუთრებით გელოცავ, იმიტომ რომ ნინი ხარ და რა თქმა უნდა გელოცავთ ბავშვთა საერთაშორისო დღეს. დღეს არის თქვენი დღე, შეგვიძლიათ მოითხოვოთ რაც გინდათ, წახვიდეთ სადაც გინდათ, გაერთოთ როგორც გინდათ და ატრაქციონებზე იკატაოთ რაზე გინდათ. საერთოდ რომ დიდებსაც გვინდა მე მგონი. დაგემშვიდობებით ბავშვებო. გადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად. ძალიან საინტერესო იყო ის წუთები, რაც ჩვენთან გაატარეთ სტუდიაში. წარმატებებს გისურვებ და ბედნიერ ბავშვობას. სიუჟეტი ვნახოთ, რომლებიც ასევე ჩვენი თანამშრომლის შვილების შესახებ არის, ერთგვარი ლოგიკური გაგრძელება თემის და დავბრუნდებით რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში.